საღამშოდობისა, მეგობრო, მოგესალმებით. ეთერში გადაცემა ორმაგი სახე, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ. გრძელდება ჩვენი ჯუჯების საიუბილეო წელი, ასე ვთქვათ, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ბატონი ვახოტატიშვილი გახდა 75 წლის და ჩვენი მეორე ჯუჯა გახდა 65 წლის. და მორი კარგი ადამიანის საიუბილეო კონცერტები ტრადიციულად თვენახევრიანი შესვენების შემდეგ გრძელდება რაჭაში მიმყოფებით, ვიწყებთ რაჭიდან. ამჯერად ონში ვართ, აი უშვენიერეს და უშესანიშნავეს და კიდე არ ვიცი რამდენ უ ლამაზეს ადგილზე. მოკლედ ვიწყებთ ონიდან, აგერ ჩემს უკან ონის კულტურის სახლია. ვიწყებთ ონიდან, დაახლოებით 15-20 წუთში დაიწყება ჩვენი დღევანდელი ღონისძიება, შემდეგ მივდივართ აქედან რაჭის ასევე უშვენიერეს ქალაქ ამბროლაურში, გვექნება 8 საათზე კონცერტი. ხვალ ვესტუმრებით ჩვენს მეგობრებს ცაგერში, მესტიაში, ზეკიდე ბახმაროში. მოკლედ ესეთი ძალიან საინტერესო მორიგი ტურნე გამოგდის. აღადამჩენია გარდა იმისა, როგორც ყოველთვის შემოგთავაზოთ ძალიან ესეთი ღირებული რეპორტაჟები ღირებულ ადამიანებზე, რომლებიც ისტორიას დარჩება. ასე ვიწყებთ ონიდან და ვამთავრებთ ბახმაროთი. დღე პირველი, ონი. წავედით. Oh,
გამოდის ასორბოს. ასორბოს. ყველა დიდები და ხუბარები შეძლებ ვახტანგ უზნაბა. აი შეგეძლო, ნოვაბი 65 და რო გადაიქნა. ვისწავლობთ ორიანებზე.
მე ამან დეტალებს ვაძებით ერთასე ეხლა კიდე ერთი მეგობარი ჩვენი კამბატონი რომელიც ჩამოვიდა სპეციალურად ბოლში და ჩვენი იუბილეზე ჩვენს პატივი და იმღერავს რამოდენიმე სიმღერა ხეთვის ესეთი პარტია ჩვენი სტუმარი კამბატონი მაგ ხაჯაია თხოვს სცენაზე ხუხარი აფონდეს რომელიც მე მეუწოდე ჩემს პატარას, ბარბარეს და ყველა პატარებს გეძნებათ. ხოთ მარის რომ ჩემო პატარა, დიდი მადლობა ამ სიმღერისთვის ბატონ ზურაბ ჩინჩავაძეს. ძალიან კაი სიმღერა მართლა. ქეცვით თქვენის წინაშე რომ ესეთი სიმღერა მაჩუქა მე. აბა მარის რომ აბა ცეკოთ ყველა შენი მოგსტე რეპერტუარიდან ახ კიდევ ისე ცეკვავს ბავშვებო ხო არ ჩავდივართ დასთან და მო ხილავ წინა პლანზე არ გავიდე თუ შეიძლება აბა აბა კეთოთ მატარებელი რაღაცა
ციშატელები
Ай, сюда, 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 ай, сюда